მოგესალმებით. დღეს 4 შაბათია და ტრადიციის ამბებ გადაცემი კურნალი და მე მისი წამყვანი ეკიმი არსენ გვენეტაძე თქვენთანა ვართ. ჩვენ პირდაპირ ეთერში როგორც სატელევიზიო ასევე რადიო მაუწყებლობით ვიქნებით ჩვენს მსმენელთან და მაყურებელთან. მათ შეუძლიათ დაგვირეკონ ტელეფონებზე ცხელ ხაზზე 2 37 139 2 38 139, ხოლო დღევანდელი თემა ჩვენი საუბრისა და სტუმარი ვფიქრობ რომ მნიშვნელოვანი და აქტუალურია სწორედ რომ ქარბატონებისათვის. მე როგორც გინეკოლოგი და რეპროდუქტოლოგი ამ დარგის სპეციალისტი, ნუ 25 წელზე მეტია ამ დარგს ვემსახურები და ვიტყოდი რომ ეს პრობლემა, რომელზეც ჩვენ დღეს ვისაუბრებთ და ეს არის ქალის საშოსთან დაკავშირებული პრობლემები, მნიშვნელოვანწილად აწუხებს ქალბატონებს, ახალგაზრდას თუ უფრო ასე ვთქვათ ხანში შესულს და შესაბამისად ის ტექნოლოგია და ის ხედვა, რომელსაც წარმოადგენს ჩვენი სტუმარი ქალბატონი ბელა მეტრეველი, ექიმი გინეკოლოგი, ესთეტიური გინეკოლოგიის ცენტრის დამფუძნებელი, ალბათ საინტერესო იქნება ჩვენი მსმენელ მაყურებლისათვის. სანამ ქალბატონ ბელას მივცემდე სიტყვას, ალბათ სიუჟეტი, რომელიც მომზადებულია ჩვენი გუნდის მიერ, წარდგენილი იქნება და ამის შემდეგ უკვე ჩვენ გადავალთ უშუალოდ თემის განხილვაზე. გთხოვთ სიუჟეტს. მეტრეველის ესთეტიკური გინეკოლოგიის ცენტრი ზრუნავს საკუთარი პაციენტების ჯანმრთელობასა და კომფორტზე. Სწორედ ამ მიზნით ცენტრში დაინერგა ახალი სტანდარტი გინეკოლოგიაში, Action Petit Lady. უსაფრთხო და საიმედო ტექნოლოგია, ვაგინალური კორექციის ინოვაციური სტანდარტი. ჩვენს ცენტრში დანერგილმა ულტრათანამედროვე მეთოდმა ძალიან ბევრ პაციენტს გადაუჭრა ეს პრობლემა. ეს პროცედურა არის ამბულატორიული, უსისხლო, უმტკივნეულო და ძალიან ეფექტური. რას წარმოადგენს Action Petit Lady? ეს არის ყველაზე სრულყოფილი, მრავალფუნქციური და მაღალტექნოლოგიური ლაზერული სისტემა, რომელიც გამოიყენება ინტიმურ პლასტიკაში და შარდის სტრესული შეუკავებლობის სამკურნალოდ. კოლაგენის ბოჭკოები ელასტიურობას მშობიარობის შემდგომაც კარგავენ. ჩნდება ბევრი ისეთი პრობლემა, როგორიც არის ლიბიდოს დაქვეითება, ატროფიული ვაგინიტი, საშოს კედლების დაწევა. Მეჯის კედლის კუნთების და საშოს კედლის მოდუნებამ შეიძლება გამოიწვიოს შარდის სტრესული შეუკავებლობა და ასევე შეიძლება გამოიწვიოს საშოს რელაქსაციის სინდრომი. დღემდე ამ პრობლემის მოგვარება შესაძლებელი იყო მხოლოდ ქირურგიული ჩარევით. ბელა მეტრეველის ესთეტიკური გინეკოლოგიის ცენტრში პრობლემები გადაიჭრება კომფორტული ამბულატორიული მანიპულაციით, რომელიც არ საჭიროებს ანესთეზიას. შედეგი: პირველივე სეანსის შემდეგ დანარჩუნდება ხანგრძლივი დროით. Ჩვენ კვლავ ეთერში ვართ. წარმოგიდგენთ ქალბატონ ბელას, ექიმ გინეკოლოგ ბელა მეტრეველს, ჩემი დიდი ხნის კოლეგას და შეიძლება ითქვას კეთილშობილი მეგობარს, რომელიც სწორედ რომ წარმოადგენს თავის ცენტრს და ტექნოლოგიას, რომელზედაც სიუჟეტში იყო საუბარი. სანამ ალბათ უშუალოდ გადავიდოდეთ ამ ტექნოლოგიაზე, იქ რაღაც მცირედი ლაფსუსი იყო, ეს საშოს ატროფიაზე იყო საუბარი, ალბათ ტექნიკური მე მინდა განმარტო და ასევე რა თქმა უნდა ყველა ახალი ტექნოლოგია და ასეთი როგორიც არის ამ შემთხვევაში ლაზერული ტექნოლოგიის გამოყენება, ეს არის უშუალო ჩვენება, ეს არის უშუალოდ კონკრეტული პაციენტებისათვის და რა დროს შეუძლიათ მოგმართონ ქალბატონებს, იმიტომ რომ პანაცია დედამიწაზე არაფერია, მოგხსენ. რა თქმა უნდა, ბატონო არსენ, მე პირველ რიგში მინდა მადლობა გადაუხადო პალიტრატივი ჯგუფს, რომ მომეცა საშუალება. მადლობა თქვენ. რომ მე დღეს ასეთი აქტუალური, ასეთი საჭირბოროტო თემით, ქალბატონებისთვის ძალიან საინტერესო თემით წავდგე მაყურებლისა და რადიო მსმენელის წინაშე. ეს თემა ნამდვილად ფაქიზია და ძალიან მტკივნეულად საყურადღებო. რა თქმა უნდა. მტკივნეულად საყურადღებო. Ну, სიცოცხლის მანძილზე ქალი უამრავ ცვლილებას განიცდის ქალის ორგანიზმი. რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი დაკავშირებულია მშობიარობასთან, ლაქტაციის პერიოდთან, მენოპაუზალურ პერიოდთან, კლიმაქტერულ პერიოდთან. Ну, ყველა ეს პერიოდი ქალის ცხოვრებაში არის ლამაზი თავისებურად, მაგრამ დგება დრო, როდესაც ჩვენ ვეღარ ვეწევით დროს და ამ შემთხვევაში ეს ჩვენი ლამაზი ასე ვთქვათ ხალისიანი ცხოვრება რაღაც უღრუბლო აღარ არის.
მინდა ვთქვა ასე წკენებურად ხატოვნად. კი ბატონო. Diah, ra, deva asta. Pala etap salbat scorabaj, tavi si arsi acuzda, esca sa pamisat grubalit nusnalovania, Thomas Drowland, confortit mi-mi-mi-mi sa dage bitaset ca. Diah, diah. Zane tabat ca ne concursalot. Asta nu situa climaxi, totati titcot snobilit situa magram. Avela, Kalbatonitski verat snobirebs bolonde, rashe itzleba ganitsatos kalma klimakterul periodi. Ехла, ის პრობლემა, რომელზეც მე დღეს მინდა ვისაუბრო, არ ეხება მხოლოდ კლიმაქტერულ პერიოდს და პრემენოპაუზალურ პერიოდს. ეს პრობლემა ზოგადად პრობლემატურია, ასე ვთქვათ, ახალნამშობიერე ქალბატონებშიც კი, იქ სადაც იწყება პრობლემები შობიარობის შემდეგ, შარდის შეუკავებლობა იქნება ეს თუ ატროფიული ვაგინიტი, იქაც რაღაც გარკვეულწილად შესაძლებელი არის მოხდეს ცისტიტები თავის დიდხანს დგომის შედეგად ძალიან ადვილად შესაძლებელია განვითარდეს ქრონიკული ცისტიტი. Თუმცა და საშოს დაწევა, მთავარი საშოს დაწევები, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ხარისხის საშოს დაწევა, თუმცა ეს იმას არნიშნავს, რომ ახალ ნამშობიარე ქალბატონს ეს არ გაულის და ყველასთან რჩება საშოს დაწევა. Რა თქმა უნდა, ეს პრობლემატურად რჩება ქალბატონების 30%-ში. Პირველი მშობიარობის შემდეგ 30%-ში, როგორც გამოირკვა, განმეორებითი მშობიარობის შემდეგ და თუ კიდევ ზედართული არის დიდი ნაყოფი, 60%-საც კი აწუხებს საშოს პროლაფსი. Სხვადასხვა ხარისხის, რა თქმა უნდა. Ახლა რაც შეეხება საშოს პროლაბირებას. Საშოს პროლაბირებას მე არ მინდა მოვაწყინო თავი მაყურებელს არც სპენელს და ახლა მინდა უბრალოდ მარტივად თქვა რა არის საშოს პროლაბირება. Ну ეს არის მენჯის იოგური აპარატის მოდუნება, ესტროგენ დეფიციტის ფონზე ძირითადად და ასეთ დროს ხდება რა? Ну, Сашос цина სხვადასხვა ხარისხის არის და ძალიან მარტივ კლასიფიკაციას ვიტყვი, რომ არ დავაბნიო მაყურებელი. Ანუ Сашос цина კედლის დაწევა, როდესაც შარდის ბუშტი რაღაც ნაწილობრივ შეიჭრება Сашос цина კედელში და გამოიბურცება Сашос цина კედელში. Რაღაც ცისტოცელეს ვეწახით ამას, ცისტოცელეს სახით წარმოგვიდგება საშოს წინა კედლის დაწევა. უკანა კედლის დაწევა, როდესაც რაღაც ნაწილობრივ ჩამოვარდება, ქვია, ასე ჩამოვარდება სწორი ნაწლავი საშოს უკანა კედელს გამობურცავს, ეს არის ცისტოცელი, ანუ უკანა კედლის დაწევა, არსებობს საშვილოსნოს ნაწილობრივი გამოვარდნა, როდესაც საშვილოსნოს ხელი ვულვის ჭრილიდან ჩანს და სრული გამოვარდნა, როდესაც საშვილოსნო გამოსულია სრულიად ვულვის რგოლიდან. Ехла, მე არ მინდა გავართულოს. Ხო, ну ალბათ ახლა ჩვენ აქ საშვილოსნოს გამოვარდნაზე საუბარი არაფერში გამოგვადგება, იმიტომ რომ ამაზე არაფერი კავშირი არ აქვს მას. ისევე როგორც ცისტოცელე და რექტოცელე, ანუ შარდის კედლის საშოს წინა კედლის დაწევა მასზე მოთავსებული შარდის ბუშტის კედლთან ერთად და სწორი ნაწლავის ერთად ეს ახლა ამ დონით ვფიქრობ ალბათ არ უნდა წარმოიდგინოს იმ რომ საშოს გამოვარდნის დროს ეს პროცედურები არსებობს საერთოდ ხო ზუსტად ამიტომ მოვიყვანე ეს კლასიფიკაცია ბატონო არსენ რომ მინდა ახსნა რა დროს არის შესაძლებელი ის დღევანდელი ტექნოლოგია რომელიც წარმოადგენა მსოფლიო გინეკოლოგიის წარმომადგენლობა, თქვა მას, ინოვაციური მეთოდი არის, დაინერგა უკვე მრავალ ქვეყანაში, ევროპაშიც, აზიაშიც. ეხლა ხან ჩვენ გიახელით სეულში ვიყავით და გავიარეთ ძალიან სერიოზული ტრენინგი ამასთან დაკავშირებით, მაგრამ საქმე იმაშია, რომ ამ ჩვენს ლაზერულ ვაგინალურ პლასტიკას რა თქმა უნდა თავისი ჩვენებები და უკუჩვენებები გააჩნია, ისე რომ არ გამოვიდეს, რომ ჩვენ ყველას შეგვიძლია ჩაუტაროთ ეს პროცედურა. Რა შემთხვევაში შეიძლება ჩაუტაროთ? Რა არის ამ ტექნოლოგია და რა არის მისი არსი? მისი არსი, აი მისი ეფექტურობა არის ის, რომ ლაზერის იმპულსი
აზიანებს, მიკროტრავმებს იწვევს. Ეს არის RBA ლაზერი, ეს არ არის CO ლაზერი. Ამაზეც მინდა გავამახვილო ყურადღება, იმიტომ რომ ამათ შორის, ამ ორ ლაზერ შორის არის პრინციპული განსხვავება, იმიტომ რომ CO ლაზერი უფრო ღრმად შედის ქსოვილში და RBA ლაზერი არის ძალიან ზედაპირული, არ გადის ეპიდერმის. Ამიტომ ეს არის ძალიან უნებელი, უმტკივნეულო პროცედურა და ანუ მიკროტრავმები ამ მის ლაზერის პულსაციის შედეგად აზიანებს ქსაშოს კედელს, უწევს პროვოცირებას კოლაგენის, ანუ რეკოლაგენიზაციის პროცესს უწევს და ფოტოთერაპიის ხარჯზე ხდება მის მიკროცირკულაციის გაძლიერება სასქესო ორგანოების და მიდის რემოდელირება საშოს კედლის. Babatie, tu dacă gecratem, kithoax, macurabez, da, meri, kithoax, comentarii, mi-ți spui că neva. Pirveli, mșobiaro, bismeri, romgavi, ketoez, cu ei, procedura, da, meri, meore, șuili, ca ce ni s-a zis, mi-e că neva, o probleme, bio. Ეს რა თქმა უნდა დამოკიდებული არის პაციენტის კოლაგენურ იოგურ აპარატზე, ვთქვათ ასე. Მოკლე კითხვა არის ასეთი, აი პირველი მშობიარობის შემდეგ თუ აქ რაღაც გარკვეული პრობლემები საშოს კედლის დაწევისა, როგორც თქვენ ამბობთ, რომ ჩაიტაროს ეს პროცედურა, მეორეთ რომ იმშობიარებს, ეს რამდენად წაადგება ან არ წაადგება. დარჩება თუ არა კორეგირებული, თუ საერთოდ იქნება თუ რა. Მე გეტყვით ახლა იმ მე პირადად ეს გამოცდილება ნამდვილად არ გამაჩნია, იმიტომ რომ ჩვენ დღეს ვიწყებთ ამ ხო, მაგრამ რა აქვს ასე თქვა მოწოდებულ ლიტერატურაში? დიახ, მოწოდებულ ლიტერატურაში მაგალითად რაც ჩვენ მოგვაწოდეს კორეელებმა, რა ტრენინგებზეც რაც მივიღეთ, ნუ ეს პროფესორები ამბობენ რომ თუ ჩვენ ჩავატარებთ სამი სრული მინიმალური კურსი სამი პროცედურისა, არის იქ სხვადასხვა პროტოკოლი, ბატონო არსენ, მაგრამ თუ მინიმალური სამი მაინც ჩავატარეთ, შემდგომ 15 წლით ვიღებთ ვაგინალურ გაახალგაზრდავებას. Არა, აქ საუბარია სხვა რამაზე. Აქ არის საუბარია მშობიარობაზე, ისე უნდა იმშობიაროს ამ ქალმა. Რამდენად არის ეს, იმიტომ რომ ძირითადად ცნობილია რომ თქვა საშოს პლასტიკური ტიპის ოპერაციებს იქაც კლავშობიარობა უნდა იყოს ცოტა ხანში, მიზანშეწონილად არ მიიჩნევენ თუ აღარ არის რაიმე მძიმე დეფექტი, იმიტომ რომ მშობიარობის შემდეგ კლავ შეიძლება მოხდეს მისი სტრუქტურის გარკვეულ წილად დარღვევა და თქვა პროცესი ისევ ისეთივე და ჩემი აზრით მე ვფიქრობ რომ უნდა იმშობიაროს 1-2 უნდა დაასრულოს პროცესი მშობიარობის დიახ პროცესი და შემდეგ ჩაუტაროთ სრული ლაზერული პლასტიკა. ეს იქნება უფრო სწორი. Რა თქმა უნდა შეიძლება იმშობიაროს და ხა შეიძლება 3 და 4 წლის განმავლობაში კიდევ არ გეგმავდეს ეს შემდგომ ორსულობას და მშობიარობას, მაგრამ მე მაინც ვფიქრობ რომ ალბათ ჯობია. კი ბატონო. ახლა იცით ერთი ნაწილი იყო იქ მე მინდა რომ გავამიჩნოთ თქვენ ექიმი ხართ პროფესიონალი და ხრიქსაც თქვათ კლიმაქტერიულ პერიოდზე საუბრობთ მე ზურაბ საბახტარაშვილის რეპროდუქციულ კლინიკას წარმოადგენდა ბატონი ზურაბის მიერ პირველი კლიმაქტთან დაკავშირებული წიგნები თუ თქვათ ცოდნა დაფუძნდა საქართველოში ერთ-ერთი მისი დამფუძნებელი გახდა და ჩვენ კლინიკა ამას ვაგრძელებთ. ამდენად იქ გაკვირით იყო საუბარი და ანუ ცალკე თემა არის სენილური კოლპიტები. ეს როდესაც არის სენილური ანუ მოხუცებულობის ასაკის კოლპიტები, რაც ატროფია, რაც ამასთან დაკავშირებული პრობლემა. Ეს სხვა თემა, ანუ სხვა თემა აბსოლუტურად. ანუ რომ არ იყოს ეს აღრევა. ახლა ასეთი კითხვა არის, რომ აი რამდენად ლიბიდოსთან იქ იყო ნახსენები ჩვენს რეპორტაჟში, რომ სიუჟეტი უფრო სწორად აი ლიბიდოსთან დაკავშირებით მისი გამოყენება. რამდენად ამას გამოიყენებენ ან რა არის მექანიზმი ან ეიტან რომ ხა მე როგორც კლინიცისტი ვუშაობ რა ყოველდღიურად ლიბიდოს და საერთოდ სექსუალური განათლების პრაქტიკულად ნოლი ჩვენი ტიპის ქვეყნებში და მათ შორის ჩვენს ქვეყანაში ლიბიდოს, ორგაზმის და სექსუალური ცხოვრების ნორმალური რიტმისა თუ მისი ხარისხის სრული დეფიციტია. ახლა რა ტიპის ლიბიდოს დაქვეითების დროს შეიძლება მისი გამოყენება, ან შეიძლება თუ არა საერთოდ და რა რა კავშირშია? თქვათ, ქალი რომელსაც საერთოდ არ უმშობიარია, ამით ლიბიდოსთან მას შეიძლება ამ პროცედურით რამე კავშირი ჰქონდეს თუ აქ ლაპარაკია, როდესაც საშოს
construcția darveulia, misi zoma, forma da sva aris, tvkat, sva forma și da, ai es aris libido si am șem trebuie. Certot, meu pipro, libido, titom cineva, Freudiscan modis, ha titom cineva, ha. Sakme imaš ero zox ereva libido da potenție, ha. Tu libido zeb sau brobt, es aris, kesobrivi siahlovisken, utomnileba. Varda ușa admisat, tunda camistui, romasa cobriu, ceril și camihil, libidosa, ghitrimagram, e suprosexopatologe, bi supropsicoterapeut, tumca, ce intal modis pacienti, asultura, datrgunuli, da, tu ce in, ginecologe, ma, argawa, etet, mimartule, ba armiveți, tam pacienți, albat, ravat, carcoeul, țilat, ce in, ce dau tima și batonul arsen, rom, es pacient, abi, arihs nebian bolonde. Rodisați am să ghitând dacă și răbit. Aruți mai pacienta lui Tano Sauro, pentru că Zarconia și-mi trăva Roma să ezarmu aret quada, argad mu la gribia bolă. Hipogramaris categoria, e chime bis romelic. Nu, la ce n-ar fi Sauro. Hipograte spiți și merve punctat zăria. Ola colega mi-a citit dat dat zmato. Am tot mei ma ce ar fi Sauro. Ce n-am azi ar Sauro. Mi-a ubrat mi-a absolut urat. Veța dotunda, mi-a mistic m-a mi-a runda, veța dotrom, mi-a martot am paciente, vis, tundați ai es problema miu martot an ginecolog ta martot an imis ta mihedit ra sirtulis aris mere uke chavtot paralelurat chveni kolegebi ikive seksopatologebits ratkmaunda magram ak am shemtkhovashi konkretul am aparattan dakavshirebit rats ekheba action petit ledis ak laparaki aris ara 20 წლის დაუშვათ გასათხოვარი გოგონას ლიბიდოზე, არამედ იქ, როდესაც დაიღო მშობიარობის შემდეგ დაიღო ლიბიდო. Იმ შემთხვევაში თუნდაც, როდესაც სენილური ვაგინიტები იწყება პრემენოპაუზალურ პერიოდში, იქ თუნდაც აი 50 წლის ქალბატონებისთვის, როდესაც უკვე კლიმაქტერული სინდრომი საკმაოდ ესე ფეხზე მოკიდებული არის და აი ამ ლიბიდოზე ყურადღების მიქცევა ნამდვილად მეორე ეტაპზე აქვს გადატანილი, იმიტომ რომ უნდა მოუაროს კლიმაქტერულ სინდრომს. Cum ასე აბატონო არსებობს? Კი, ალბათ, თუმცა უნდა გითხრათ რომ თუმცა უნდა გითხრათ რომ 50 წლის და 51 თუ 12 წლის ქალბატონები მე უამრავი ყავს პაციენტი, რომელიც ზეციდან ვარსკვლავთქვენ მათ შორის სექსუალური აქტივობის თვალსაზრისით. Ანუ ეს მისი ცხოვრების რიტმზია, ეს მისი კარგად შეგუებაზია და სხვა. Ახლა კითხვა არის ერთი და მე სარეკლამო ჩრაზე გავდივართ, რომ რამდენად აი როგორ მიუხვდეო პაციენტი ამბობს, მე მაქვს თუ არა საშოს დაწევაო. Nu e clar, mi-e arupa suhe, am dat că e nahart pot să-l iau, mi s-a dus dat că e nupa suhe. E batonă. Și tot rogor gaigos. Sașos, tați eu. A, mă batiet lecrama de gaudiu, ta, mi-e șem de gupa. E batonă. Tot reclama. Sunt la veter și vart. Ideea este că mă salme bit matfin ceclașe mă guierti, rogor, elema urebe sa se radium smenels, es gadace mam cornalia, mi-mi si ceam cu ani echimi, reproductologi, da ginecologi, ar sunt guierta ze gahlavart, holo cueni studii, numere bia ori, ozda ciudmeti asami dațhra, ori ozda trameti asami dațhra, sa sa șegidlia da guirecot, da trevandel gadace mastan, da cavșire buli, tkentui sa interesos, sa kitrebi, pirdapi reterși dasuat, holo gadace ma, ეძღვნება ისეთ მნიშვნელოვან და საინტერესო თემას თავისი არსით, როგორიც არის ქალი, ქალის ცხოვრება, კერძოდ სქესობრივი ცხოვრება, რამე თუ საშოზე, მის ლორწოვანის თუ მის პლასტიკის თანამედროვე ხედვაზე ვსაუბრობთ და ეს კიდევ ცხოვრების ხარისხის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ნაწილი გახლავთ. ჩვენ დავცილდით, ჩვენთან სასაუბროთ არის ექიმი გინეკოლოგი ქალბატონი ბელა მეტრეველი და ჩვენ დავცილდით კითხვით წინა ბლოკში, რომ რამდენად როგორ გავიგო დარეკამსმენელმა და იკითხა, მაქვს თუ არა საშოს დაწევა. გთხოვთ. Გარკვეულ წილად შესაძლებელია საშოს დაწევა, სრულ მიმდინარეობდეს სიმპტომების გარეშეც.
Magram როგორც წესი, pacienții რომელიც მოდის კონკრეტული problemit, უჩივის უცხო სხეულის შექმნებას საშოში და დისკომფორტს. Კივილს წელის არეში, გავის არეში. Უცხო სხეული გააჩნია თორე. Კიბატონო. Დიახ. Სიმძიმესთან კივილს, კივილის შექმნებას წელის არეში, გავის არეში, მუცლის ქვედა არეში. Გამონადენს შეიძლება პერიოდულად შესაძლებელია ეს იყოს სისხლიანი გამონადენიც შარდვის დისფუნქცია უნებლიე შარდვა შესაძლებელია ასეთ დროს იყოს გააჩნია ამ შემთხვევაში რა ხარისხის დაწევა არის უნებლიე შარდვა ხშირად დაცემინების ხველების დროს მოძრაობის დროს კონტინენციას შარდის სტრესული შეუკავებელია. ეს არის შარდის სტრესული შემთხვევა. ხო, მაგრამ შარდის შეიძლება არ კონდეს ამბობს და აი საშოს დაწევა აქვს თუ არაო? Ანუ პასუხი არის. Პასუხი არის, რომ როდესაც თუ გრძნობს უცხო სხეულის შექმნას საშოში, მოდის გინეკოლოგთან, გინეკოლოგი უსვავს დიაგნოზს კომპეტენტურს. Კი ბატონო, თუმცა ასევე შეიძლება რომ უფრო წყნარად იყოს, ნახოს რომ თუ ვულვიდან არ საშოს კარიბჭიდან, საშოს კედლის რომელიმე ნაწილის რაიმე გაჭინთვისას ან დახველებისას არ გრძნობს რაიმე ასე ვთქვათ თქვენი სიტყვებით რო ვთქვათ საშოს კედლის ნაწილის გამოჩენას, ანუ უცხო სხეული ამ შემთხვევაში ამ თვალსაზრისით საუბრობდით ალბათ, შეიძლება წყნარად და მშვიდად იყოს. Მაგრამ არის რაღაც და მცირე ხარისხის დაწევები, რომელიც პაციენტმა შეიძლება ვერ იგრძნოს. Კი ბატონო, მცირე ხარისხის დაწევები, რომელიც პაციენტმა შეიძლება ვერ იგრძნოს, არის ასეთი შეკითხვა, აი ჩვენ პირდაპირ შეგვიძლია მოგმართოთ თუ არა და რა ღირს ეს პროცედურა? Ესეთია შეკითხვა მაყურებლისა. Თქვენ შეგიძლიათ მოგმართოთ ჩვენს ესთეტიკური გინეკოლოგიის ცენტრში. Თქვენ მოგემსახურებით საკმაოდ პროფესიონალურ დონეზე. მისამართი არის პეკინის 4A მე-4 სართული. ტელეფონის ნომერი არის 2-23-80-43. კი ბატონო, ასევე იყო ერთი შეკითხვა ორსულმა ხო, წინასწარი რაიმე გამოკვლევები სჭირდება? წინასწარი გამოკვლევები აუცილებლად სჭირდება ამ პროცედურას. აქ მე მინდა მოგახსენოთ ამ წინასწარ გამოკვლევებსთან დაკავშირებით, რომ არის ჩვენებებიც და უკუჩვენებებიც და რადგან აი მე აუცილებლად მე ვიტყვი. კი, ძალიან. დიახ. ჩვენებები თითქმის ჩამოთვალე, მაგრამ მე კიდევ განმეორდები, ეს არის შარდვის სტრესული შეუკავებლობა, ეს არის საშოს დაწევა. Პირველი მეორე ხარისხის ეს არის ვაგინალური ეს სენილური კოლპიტები დისპაურენიების დროს და ლიბიდოს დაქვეითების დროს. ეს არის ძირითადი, რაც შეიძლება იყოს. ალბათ განუმარტოთ, რომ დისპარეუნი არის ტკივილის კესობრივი ცხოვრების დროს. რაც შეეხება უკუჩვენებებს ამ პროცედურის, უკუჩვენებები არის დიაბეტი, უკუჩვენებებში მოიხსენიება აგრეთვე ალერგოლოგიური რაიმე ალერგიული რეაქციები ანამნეში, ამიტომ ნებისმიერი სახის. თუნდ ნებისმიერი სახის და როდესაც გეგმავთ ჩვენ ამ კონკრეტულ პროცედურას, იქ აუცილებლად ვაკეთებთ ალერგო სინჯებს. ეს ერთი. კიდევ უკუჩვენება არის სისტემური დაავადებები. და ფასს კითხულობენ. კი ბატონო. და ონკოლოგიური დაავადებები. ონკო დაავადებები. ფასი, ერთი პროცედურის ფასი არის 800 ლარი. აჰა. ერთი პროცედურა არის 800 ლარი. პაციენტი, რომელიც პროცედურა სჭირდება ორამდანეთ, ყველა პაციენტისთვის დგება კონკრეტული პროტოკოლი. ხო, მაგრამ საღაცინად დაწყებული რაღაცა და ფაქტობრივად. სამი ყველაზე მინიმალური. სამი მინიმუმი. ყველაზე სამი მინიმალური 10 დღიანი შუალედით. აჰა. 10 დღიანი ყოველ 10 დღეში მეორდება პროცედურა. ეს პროცედურა არის უმტკივნეულო. აჰა. რა თქმა უნდა, ნარკოზის გარეშე უმტკივნეულოა, წამლის გარეშე, ჰორმონის გარეშე, 15 წუთის განმავლობაში ჩვენ ვაკეთებთ აი ლაზერულ პულსირებას. კი ბატონო, თუ არსებობს აი კითხვა არის პროცედურის შემდეგ რა შეზღუდვები არსებობს? პროცედურის აი ჩვენი აპარატი იმით არის უპირატესი CO ლაზერთან მიმართებაში, რომ სამი დღის განმავლობაში მარტო მხოლოდ სამი დღის განმავლობაში ვუკძალავთ ქალბატონს კესობრიულ კავშირს. სამი დღის შემდეგ უკვე შეუძლია დიახ ეფექტიც ინახოს პროცედურის.
Ketili. Mă auzi la tunda, gawa, keto, accentit, care n-a accentit, care ginecologii, zade, profesionali, da, hormonii, zgareșe, nu, așa. Am șem tvoie, așa. Mesmis, comagram, ești sedat, adamienii, zragați, nați, zgirki, de meoce sau unii, ți-ar mutge, n-a hormon, tanda, ca și nebit, albat. Hormonoterapia, ce n-ați slăbit, terapia, concretul. Probleme tante, ca și robit, ali ne activat, uhmarot. Asta este un soplu, asta nu e vorba, dar uar uhmarot, mașini vikne baza sa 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 auzilebat, ce nu nici n-aut hormonciana slăbit lubricanți. Auzilebat. E batat. Echla, albat, kidevari se tetișe, kidva, rugor, movicce, oruatvis orsulivaro, da, mitrasum din din acopimac. Ai vim șobiaro, da, am de nade mecneba, șem de dați evan, a se timp zgav si probleme, bi tu sa gai srocueta ca vikete. Bem, mi-s pisrumes, irda pirca, și si arăzi drevon del tema, dar mă gram, da, isua și kidva, da, me val de bulivar izgavaș greu. Da, me, ketuita seț. Me v picrobrom, sa gai srocueta ca getes tu. Fiziologiuri mșobieroba, amas gatațuitaus miani mșobierobi se actis dros. Imis camorom, șemdec ardaș girdes tu daș girdes lazeruli plastica, an arda mărtos calf prolabire basașus, imis camorom emgoni argirs. Sakei strucoetis gageteba, da merat kmaunda urcebrom, zauides fiziologiuri mșobieroba se. Tu aricna, i cravat, ce nebebi, cu ce nebebi, am ascultat, smijani, șobirovi, acti stros. Ei, bata, nu, meci, am nebit, valde bulivar, ce mi comentarii ga vaketor, adganați, kimi dam, dar ghis, experti ga hlavart, rom, esak itri. Ce mă zic pasoc albato nebo, sore drum, mi-a ginecolog ma unda, și a pasos da gadați pitos, rametu, ne-me, uamrau pacientan mihteba, mușia oba rogorțu, ușuilo bi sa se vecli, macteriul periodist, tu sau keteso, asak ist hore bi sa, metuiton me urmăz da tormez de zgah la varta v picroprom, metormete și verda mazeu ketesi, druar ar se vopz da periodist hore bi sa, certo tisaris romelit zgah cu alazeu ketesi, ce mi sa zrite, ce mna irebis, da cu unda utcoro, me uamrau adamiani mina haus pacienti, erthel, Lorger, Samger, Namșobiarebi, da, Amasakši, Ormuz, da, Tertme, Tormet, Sametelši, Aravitari, Arcașus, da, Ceva, Arc, Libidos, tu scoasahis, problema, da, Sajertot, Kidevi, Meurep, și Ideleba, Mecrec, Aziada, sau Ketes, Orbitaze. Aserom, Žirpaso, Kalbato, nebo, Es, Namduila, Darari, Salsahat, Erti, Mimartulebit, Gadasacpeti, Anu, Erti, Nișnit, Gadasacpeti, Sakitri, Rametu, Rametu, Șobia roba, da, misi gartuleba, esuke, da, mastan da, ca și rebulist, ori martua, esuke, mianis, samiano, heloneba. Are și emdegi și echitua, șardi stresul, da, șeucave blobastan, da, ca și rebuli. Ai ramdenad, es problema. Ramdena des problema am gzit ce izleba gadați cu deso, rametu sardi stresului și uca veblovistui, am ramitana medrove operațiului, mini-invaziuri, sleng operație, pe scoaciuri, zbem coda, vednire, va pirueli, sleng, TVT operația, otmozda, rametu, scramet, cel și armaxos, tu mocle teoria ta sperioci, ce mestru lebina, ce ms urolog colega asta nertat, sa cartul și pirueli, scoata și orizer terti aseti pacienti gușinați cu omosul de fantasiu, urat gznop staus, tum țaga, es problema, germ, soplio, problema de gazda, ac efecti, magali arari, scola ze sau câte sunt clinice, bi, otmos, otmos, da, procent, sa bobenda, mețvera. Amdenad, ramdenad, es metodi, es aris gadați peta problemisa, es aris panația, tu es aris ragați formis, gargoul ți-l adroiți, es gerar aris ceamuc alibebuli, strulat de gartule buli, am șept hrvași, misi și s-a zlo gadați peta. Rametu, zime dați eve bișdros, ho, ruțați itzulis, șard bușt, șard sadenis, cuthis, sulele bachteba, uretrovazic alure cuthis, sulele ba, es realurad, mtladnatele,
მოხდელი არ არის თქვა ამ პოზიციით რეპოზიცია როგორ შეიძლება მოხდეს. Ალბათ ეს საინტერესებს უფრო მკითხველს და თუ შეიძლება უფრო ფართოდ ეს კითხვა აქტუალური კითხვა. მე ვამბობ რომ მედიცინაში პანაცეა არ არსებობს აბსოლუტურად. ჩვენ რომ თქვა ვინდა ვიჯეროთ. არ ვიქნებით დაგვწინებდა ეს იქნება. რა თქმა უნდა. ამიტომ არც ეს მეთოდი არ იქნება ალბათ 100%-იანი. როდესაც საქმე ეხება რთულ დაწევებს, მეორე მესამე მეოთხე ხარისხის დაწევას, იქ სადაც საჭირო არის ტივიტი. დიახ. ჩვენ შემოგთავაზეს ასეთი პროტოკოლი. ეს გადაწყვიტოს ქირურგმა. ჯერ გააკეთებს ტივიტის და მერე გააგრძელებთ თქვენ რომ რეციდივი არ დადგეს, თუ ჯერ გააკეთებთ თქვენ რომ რეკოლაგენიზაცია მოხდეს, კუნთი გამაგრდეს და იმ შემთხვევაში გააკეთოს ტივიტი ქირურგმა. ეს უკვე ტანდემში უნდა გადაწყვიტოთ ერთად. მაყურებელია ხაზზე ბოდიში. კი ბატონო. თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გთხოვთ. გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ? რაც კავშირი არ არის მე მგონი. მანამდე თუ შეიძლება გაიმეორეთ კლინიკის მისამართი და ჩვენი კლინიკის მისამართია პეკინის 4A, მე-4 სართული. ტელეფონი არის 2-23-40-43. პეკინის 4A, მე-4 სართული. შეიძლება თუ არა სხვა გინეკოლოგიური პრობლემებით მოგმართოთ, ნუ რაღაც ტექნიკური პრობლემაა ხაზზე ვერ შემოყავს პირდაპირ ეთერში, მაგრამ ისინი პროდიუსერთან სვამენ კითხვებს. შეიძლება თუ არა მოგმართონ მათ თქვენ სხვა გინეკოლოგიური პრობლემებით. რა თქმა უნდა შეიძლება. რა თქმა უნდა შეიძლება მიმართოთ, რამე თუ ის პირველ რიგში გინეკოლოგია და თავისი ასე ვთქვათ საქმის ეთერშია. გისმენთ ალბატონო, თქვენ ეთერში ხართ? ну если то საკმაოდ რთული გახდა ტექნიკურად, არაუშავს. თავარია რომ ჩვენ განვაგრძოთ ამ ჩვენ საკითხებს. აი კიდევ რა მიმართულებით გსურდათ აქცენტის გაკეთება, თუ არის ასეთი ამ დღევანდელ სიუჟეტთან და თემასთან დაკავშირებით და ალბათ ასეთი ბუნებრივი კითხვაც კიდევ მაყურებელი ეთერში იქნება მოაღწიოს ჩვენამდე. გისმენთ? ალო, გამარჯობათ. გამარჯობათ. მადლობთ დარეკვისათვის. გისმენთ თქვენ ეთერში ხართ? კაცრავად, ერთი ახლა შემოვარდი თქვენ თემას და დამაინტერესა. 4 თვის ნამშობიერები ვარ და აი თქვენ რო აღნიშნეთ საშუალო დაწევაო. დიახ, ალბათ. ანუ დამცხვიკვებით და აკეთე იმითი შარდის გამონადენი და ეგ მაქვს. ხო და ველოდები, ანუ ისე ვარ ფეხზევეთ. ხო და ამ შემთხვევაში ბუნებრივად ვშობიარე. 93 წლისა ვარ. სამდენ წელს ანდებით? აი როგორ შეიძლება ეს ვიმშობიარო ხელახლა თუ გავიკეთო საკეისრო, ეს მაინტერესებდა ამ შემთხვევაში. კი ბატონო, ესე იგი შეკითხვა იყო რომ პირველი მშობიარობის მერე აქვს დაცემინებაზე შარდის სტრესული შეუკავებლობა და ახლა კიდე ორსულად არის და რა ვქნაო? ჩემი აზრით მე ისევ განმეორდები, რა თქმა უნდა, მიანმა გადაწყვიტოს ხარისხი დაწევის შეფასოს და იმის მიხედვით გადაწყვიტოს. მაგრამ მე არ ვფიქრობ, რომ აქ საკეისრო უნდა გაკეთდეს. კი ბატონო. შემდეგი მსმენელია ეთერში? კარგით, გაითიშა. კარგით, ახლა მაშინ აი სწორედ აი ამ საკითხებთან დაკავშირებით, აი თქვენ დამატებით თუ გნებავთ რაიმე ბძანოთ. მე ბატონო არსენ ვიტყვი, რომ საკეისრო კვეთების დროსაც არ გამოირიცხება საშოს დაწევის პრობლემა და პროვოცირება. არიან პაციენტები, ნაკეისრალი პაციენტები, რომელთა 22.9% აქვს პროლაპსი. 2.9% მოვიძიე ეს ლიტერატურაში სტატისტიკით. დიახ, ანუ ალბათ ეს ხოვრების წესთან არის დამოკიდებული. ეს არის მის ფიზიკური დატვირთვა. ფიზიკური დატვირთვა, მის სიმძიმეების, სიმძიმეების, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრ პაციენტს მენჯის კუნთების პრაქტიკულად მოშვება ხდება. მოშვება, დიახ, იოგური აპარატის მოდუნება. და არის კიდევ ასეთი პაციენტები, რომლებსაც აქვთ ქრონიკული ხველა. დიახ, ეს მნიშვნელოვანია. ქრონიკული ხველა. აი ამ პაციენტებს ძალიან
Umbraulis, șem trăuași, o vitar debat prolapsi. Ești bune privițari, se mi-am rom, izrdeba muțlis neva, mudiniva, izrdeba, ăla mi-am artulebit, maciuris, mengis, un tepsac, zaria e terșic, tot. Kismen, te-ai tapat pe ne terșic, hart, cam argebat? Ok, salme, bit. Și am trăit usmele, că când dat se mai zame, mai interesant, ce am gomare obasan rabat suhimec, ne va intra zalian nerviul lor, când a primul limșobiar, oba exit lui sucan, fiziologii limșobiar, oba când a mașinui ca usulia, jump teli, da, ehra, exit teli, au cu ea, mumacine și acari. Da, acum am tutat scratul, visat, scrat, viris pe hmzile, varda. Aia am asta, dacă am și răbit, ras mirce, vitra, zarit, cu inimă să zăbă, zalian mai interesant. Scrac resurs. Didi Madloba, kipasu hept, scrac resurs, ulia, ahalgazda kalbatoni, da, mulțumim, șacriani, diabet, albat tipi ori, hlai, sagarut, cum smagram, nu realoba, albat aset. Nu, tkoen, auțileblat, unda, marto, tkoen, ma, mianma, endocrinologtan, ertat. Endocrinologtan ertat, imit omro, auțeba dinamica și unda canisa zros, tkoen, glucozis, mateba. Da, endocrinologii, când ați scutat, sunt cu ani martuis, carcoel, etapeps. Mi-a albat da, omate, de ce am nevit calbatono, rom, raimi, seriozuli problema, strulebit a țarare, saciro, armoic nas, stori martuis, sunt cu ani, mșobi arept normalurat, maciorist, na, opicic neva normalurat, da, sunt cu ani, scaurebis, harischit, și narciune bulicnu. Echla ori sakit hidgaseti, riti dast urdeba, ajam cornalobis, am șept cu așa și brundebit, ce însașo și lazeris gamu kenebas, da mi-o rescriu, ai ramdeni hania, a keteptan ramdeni hania, ari zamisi practica, da ragamot stile barse. Bolo hutit elia, patunu arsen, este inovația aristan ergili, braval, kueganaši, bolo hutit elia, koreaši, mușeoben. Coreidan daitz, oes. Da, daitz, coreidan. Cuen teberualși, esioci cuptan ertat, vihavit seulși, mi-e cauce boli daurci, e hlacer, se dați casa gebi, mizeze biscamurum, coreia, seul, caprenili cu ana, e osta me otresa ogunia, mi-e picrob, magra, mi-e cauce boli daurci, am halhis, tamok ide bulebit, colege bismimat. Când verzi armoit, când este Adamian, profesor, romlebit, rogurt stilobden, ce este asta cum e bas? Rogurt stilobden, ce este asta, zedmeti, azotkat, codnismice, mas, helčak ide boli, da, audit, am hela halhi, da, usauden, vam ușaubden, practiculat. Nu, irul rikši, ce în caviaret, koreaši, karhana lutronikši, romelic, ușeps, am aparaturas. Am tehnologie, teoriului cadam za deba. Teoriului cadam za deba, cu aceenes, ați obis metodi ratkma unda. Am aparateps, mi-a dat cuaru ați obem, holut kalebi. Corele ma gadați cu desu, mama gadați arșe ușuan, am aparatis asa ați obat, esariso pecit leci, esariso țalian pachizio, de unde ați os kalis helma. Aha, cargi. Ca se mă marto ați obil ze, mă uit, mă uit, mă uit, mă uit, mă Tia, შემდეგი ეტაპი ჩვენი მოგზაურობისა იყო ძალიან სერიოზულ კლინიკებში ტრენინგი. Ამ კლინიკებში დღეში ჩვენ ვიღებდით 20-25 პაციენტს. Ну, гинекологи, აქ იყო 28 კაციანი ჯგუფი, ძველი ესენგეს ქვეყნებიდან, ძირითადად იყვნენ პლასტიკური ქირურგები. აღმოჩნდა მე ვიყავი გინეკოლოგი ერთი და ერთი ქალბატონი იყო. Astanatan. Nu, ziritat, nu, ca ugui martlar, ugui ca ugui tornita, nu, ca ugui guamușave, mi-te odkva. A, și nici hoasa ghit hepsa mușave. Da, și nici hoasa ghit hepsa mușave, den, ratkma unda, plasticor, chirurgia și unen, nu, arbiții, seriozuli, pe gana, da, zalian magal donezi, aris magali tehnologie, lazeruli tehnologie, da, minda, acue, მომეცეს თუ შესაძლებელი ამის შემთხვევის გამოვიყენებ ამ შემთხვევას და მინდა მადლობა უთხრა ტესიო ჯგუფს რომელმაც
დაგეგმა და მოახერხა ჩემი იქ ჩაყვანა და ესეთი ტრენინგი. Რატო არ შეიძლება, რა თქმა უნდა, მადლობა. Ალბათ მათ ისევე როგორც იმ კორეელებს და ყველას აქვს თავისი სწორი ბიზნეს ინტერესი, თავისი ქარხანა, თავისი აპარატურა და მისი მოხმარება, ეს მისი სწორი მენეჯმენტია. Რა თქმა უნდა. დიახ. Რამდენად მოქმედებსო დაზღვევა შეკითხვა ასეთი? დაზღვევა სამწუხაროდ არ მოქმედებს. დაზღვევა ჯერჯერობით არ მოქმედებს. ჯერჯერობით არ მოქმედებს. არც კერძო და არც არა კერძო. არა, არც კერძო. არც კერძო და არც არა კერძო. ალბათ ხო, პლასტიკურ ნაწილ ალტერნატიულ მეთოდად განიხილებაო ესეთია შეკითხვა და რატომ ამიტომ არ მოქმედებსო? Ну, вот этот пластик, пластикური ლაზერული ეს ნაკლებად მოქმედებს და კლავ თუ შეიძლება თხოვენ მისამართი იქნება შეახსენოთ. პეკინის 4, ჩვენი მისამართია პეკინის 4-ია, მე-4 სართული, ბელა მეტრეველის ესთეტიკური გინეკოლოგიის ცენტრი. ტელეფონი 223-80-53. გა თუ არსებობსო, განვადებაო. Am procedurii ce tarebiți. Ce ეხლა ვიწყებთ, რა თქმა უნდა, მენეჯმენტს ამას ყველაფერს ვარეგულირებთ. Რატომ ახლა იწყება ეს საკითხები თქვენთან და შეეცდებით რომ ესეც იყოს. ყველაფერს ამას დავარეგულირებთ და ყველანაირი ხელშეწყობა ექნება პაციენტებს მაქსიმალურად ვეცდებით რომ გავაკეთოთ განმოდებაც. ორსული თუ შეიძლება იყოს თქვენთანო პატრონაჟზეო. დიახ. Კი ბატონო, შეიძლება მომნებით. კი ბატონო. Ძალიან კარგი, ჩვენ სულ ალბათ 2-ოდ 3-ოდ წუთში დავამთავრებთ ეთერს. Თუ კიდე არის რამ, რომლის თქმას საშუალებაც არ მოგეცათ, შეგიძლიათ ბრძანოთ და შემდეგ ალბათ მიზანი აი ამ თქვენი კლინიკისა, ну, скажем, это არის ერთი ნაწილი, ესთეტიური ნაწილი, თუ კიდე სხვა, თუ რა ხდება და რა გნებავთ ამასთან დაკავშირებით თქვა. პირველ რიგში მინდა თქვა ასეთი რაღაც. Როდესაც ისევ უბრუნდები მე კორეას და უბრუნდები იმ რიგებს, როდესაც ну, იქ რა თქმა უნდა ჩაწერით არის ყველაფერი და ძალიან კულტურულ ფარგლებში. Это როგორ არის თუ იცით მატერიალური ნაწილი, სახელმწიფო სადაზღვეო არსებობს თუ კერძო სადაზღვეო კომპანია თუ იკითხეთ? ორივე ვიკითხეთ. Ანუ ამ პროცედურებს ისინი ანაზღაურებენ. Იქაური ფასი ხომ არ იცით პროცედურის? Იქაური ფასი არის 1200 დოლარი. Ამერიკული დოლარი. დიახ, ამერიკული დოლარი ერთი პროცედურის. დიახ, როგორ არა. Ისევ მინდა იმ სასაკითხს დაუბრუნდე, რომ აი იქ ჩაწერილთა სიაში იყო სულ ახალგაზრდა გოგონები 25 წლიდან. აქ დაისვა კითხვა, ну, მე ვიმშობია. Რატომ რა არისო პრობლემა ვაი კითხვა ისება? აი მე შობიარობის ტექნოლოგიები არიციან თუ რა ხდება? არა, იცით რა შეესაბამება. ისინი ძალიან ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ თავის სექსუალურ სფეროს ეთყობა. რა თქმა უნდა, ეთყობა ჩვენთან მაინც ძალიან ბევრი მიზეზების გამო, ბატონო არსენ, შეიძლება ძალიანაც უნდათ მიაქციონ ყურადღება, მაგრამ არსებობს გარკვეული მიზეზები, რომლის გამოც ჩვენი პაციენტი ამ პრობლემით ვერ მოგვართავს. ეს ძალიან სამწუხარო არის, რა თქმა უნდა, ეს პრობლემური საკითხი არის, ალბათ ეს გადაწყდება, მაგრამ მე მინდა ვთქვა, რომ მიუმართო ახალგაზრდებს, ახალგაზრდებს მოვიდნენ და გაიომჯობესონ თავისი ცხოვრების ჯანსაღი ცხოვრების წესით იცხოვრონ, მინდა ასე მიუმართო. კი ბატონო. ძალიან კარგი. მაშინ ჩვენ ნელ-ნელა მომებზადებით იმისთვის, რომ დღევანდელი გადაცემა დავასრულოთ. გისურვოთ წარმატებები თქვენს ახალგაზრდა ქალებსაც და ალბათ მთავარი მიზანი ყოველ შემთხვევაში ჩემი არის მუდამ ამას გავიძახი, რომ ყველაზე უკეთესი სხვაჩვენ ბატონი ზურაბ სამახტარაშვილის სიტყვებია, ყველაზე საუკეთესო ქველმოქმედება პროფესიონალიზმიაო, იმასაც ხელს მოვკიდეთ პროფესიულად გავაკეთოთ, რამაც ხვალზეკ შეიძლება დედამიწა ჩვენ სირგლი უკეთესი გახადოს. დიდი მადლობა სტუმრებისათვის, გემშვიდობებით. შემდეგ შეხვედრა. დიდი მადლობა. ნახვამდის.